დღეს ხუთშაბათია და ტრადიციულად რადიო სამხრეთის კარიბჭეს ეთერში გადაცემა ექიმი გვირჩევს მოგესალმებათ. მე კი მისი ახალი წამყვანი თამარ ბარბაკაძე გახლავართ. ბავშვის დაბადება ყველა ოჯახში ძალიან მნიშვნელოვანი და სასიხარულოა, თუმცა ეს ძალიან დიდ პასუხისგებლობასაც გვანიჭებს. როგორ უნდა აღზარდოთ ახალშობილი 0-დან 1 წლამდე? რას უნდა მივაქციოთ განსაკუთრებული ყურადღება? Am თემებზე სასაუბროთ ჩვენ ადრეული განვითარების სპეციალისტი იამზე ნადირაძე მოვიწვიეთ სტუმრად. გამარჯობა იამზე, პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობას მოგიხდი გადაცემაში სტუმრობისათვის და გადმოვალ შენთან პირველი კითხვით. Პირველი 40 დღის განმავლობაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანი პერიოდი არის ახალშობილის ცხოვრებაში. გავრცელებული მოსაზრების თანახმად ამ დროს ბავშვი ვერაფერს ვერ გრძნობს. Შენ რას გვეტყვი ამის შესახებ? როგორ უნდა მოვიქცეთ ახალშობილთან პირველი 40 დღის განმავლობაში? Მოგესალმებით. მიხარია, რომ საკმაოდ სენსიტიური თემა წამოწყეთ წინ და ამ კუთხით ვცდილობ ცნობიერების ამაღლებას, რაც შეეხება კითხვას. იქიდან გამომდინარე, რომ ყველაზე დიდი სტრესი ბავშვის დაბადების არის პირველი ამოსუნთქვა და პირველი ამოსუნთქვა, როგორც ვიცით, საკმაოდ მტკივნეული ტირილია, ხმამაღალი. Akidan gamomdinare tamamat shemizlia vtkva rom mosazreba romelis tken aghnishnet garkol sabuzuls aris moklebuli imitoro bavshvi dabadebidan megrznobs qvelapers tundats is fakti rom magalitad dab akhal dabadebul bavshs chvils pirdapir dedis mkerdze atsvenen da kanit kanis anu kanit kanze kontakts achven es aris imis nateli dasturi rom ახალ დაბადებული ბავშვი თუნდაც წუთებისა ყველაფერს გრძნობს და ყველაფერს შეიგრძნობს. როდის ცნობს პატარა დედას, მამას და გარშემოპყოფებს? Იქამდე მანამ ამ აღნიშნულ კითხვას პასუხს გავცემდე. მინდა ისიც აღვნიშნო, რომ დაბადებიდან ბავშვის სამყაროს უკვე გრძნობათა ორგანოებით შეიმეცნებს, შესაბამისად პირველი ანუ გრძნობა და ცნობა არის სურნელით, ანუ ყნოსვის შეგრძნებებით და შეხებებით. შესაბამისად პირველი ბავშვთან ურთიერთობა უწევთ მშობლებს, ოჯახის წევრებს და შესაბამისად დაბადებიდანვე ბავშვი ცნობს მშობლებს, პირველ რიგში დედას, შეხებით, სუნით და ასევე ხმით არჩევს ბავშვი მშობელს. Რა არის პირველი ნიშნები იმისა და როდის შეიძლება რომ გამოვლინდეს ეს ნიშნები რომ ბავშვი თავის განვითარებას ჩამორჩება? Მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ბავშვი იბადება, თუ რამე თანდაყოლილ ტრავმასთან არ გვაქვს კავშირი, ჩვეულებრივად ვითარდება, თუმცა აუცილებლად და საჭირო ხელშემწყობი მხარდამჭერი გარემო შექმნას ოჯახმა და რითიც დიდი სურვილი აქვს ოჯახებს. ბავშვი იბადება, განვითარების ხუთი სფერო მინდა გამოვყო, რის მიხედვით ბავშვი იბადება. ეს არის ენამეტყველება, კომუნიკაცია, შემეცნება, არის ადაპტური სფერო, სოციალურ-ემოციური სფერო და მოტორული განვითარება. მოტორული განვითარება თავის კუთხით იყოფა მსხვილ და ნატიფ მოტორიკად. ხოლო რას უნდა მიაქციოს ამ ასაკში 0-დან 1 წლამდე მშობელმა? ნელ-ნელა მივყვები და გავშლი. მოტორული განვითარებით დავიწყებთ. მოტორული განვითარება, როგორც წეგან აღნიშნე, არის მსხვილი და წვრილი. საწყის ეტაპზე, როცა ბავშვი ვითარდება, ძირითადად ნატიფ მოტორიკით, ანუ შეგრძნებით, ხელის მოძრაობით, სახეზე ხელის მოსმით, თუნდაც მკერდთან შეხებით, ხო, ბავშვი იმეცნებს სამყაროს. ასევე პირველი სამი თვე მნიშვნელოვანია, რომ ბავშვს ჰქონდეს ჩაჭიდების, წაცების და შეხების შეგრძნებები. თუ მაგალითად შევამჩნიოთ, რომ ბავშვი ამ ეტაპზე მაგალითად არ ეძებს ხელით განსხვავებულ ზედაპირს, არ გეხებათ მაგალითად, თუ 25 სანტიმეტრის განმავლობაში მანძილზე ჩამოვუკიდებთ მას რაიმე ჟღარუნა ან პრიალა შრილას ათამაშოს და თქვენი შვილი არ გაიწევს მისკენ, ეს უკვე ერთ-ერთი მთავარი ნიშანია იმისა, რომ რაღაც კითხვები გაუჩნდეს მშობელს იმისთვის, რომ სხვა დანარჩენ განვითარების სფეროებსაც დააკვირდეს. მსხვილ მოტორულად ბავშვი უკვე იქნევს ფეხებს, მოაქვს ორივე ხელი ცენტრთან, აი ეს ანუ
პირის გასწრივ თითებს ლოკავს, ცდილობს უკვე ამ ეტაპზე რომ ფეხებს ეთამაშოს, მიწვდეს სათამაშოებს, შეიგრძნოს ახალი ზედაპირები თუნდაც. ასევე მინდა გავამახვილო ყურადღება მხედველობაზე, ნაცნობ ხმებს არჩევს, ტრიალდება ხმამაღალი ბგერისკენ, გიყურებთ თვალებში, თუ მაგალითად პირველი ესე როგორ ვთქვა, შესამჩნევი სიგნალი მშობელმა საიდანაც უნდა მიიღოს, ეს არის რომ როცა ბავშვს ელაპარაკებით, პირველი თვალით კონტაქტი ხდება, ანუ ბავშვი გიყურებთ თვალებში და შესაბამისად თუ ეს დადებითი ემოცია რომ ელაპარაკებთ თქვენ ის ღუღუნით, ტირილით, ხიტ-ხიტით გეკონტაქტებათ, რადგან ამ ეტაპზე მეტყველება ძირითადად მიმდინარეობს არავერბალური და ჟესტური საშუალებით. შესაბამისად, აი თუ ეს რაღაც გარკვეული ნიშნები გაქვთ სახეზე, მაშინ შეგიძლიათ რომ თამამად იყოთ და გარემო შეუქმნათ იმისთვის რომ სტიმულაცია მოხდეს სხვა დანარჩენი ორგანოების აქტივაციისა, თუმცა თუ გარკვეულწილად შენიშნეთ რაღაც გაგიჟოთ დამატებითი კითხვები, მინდა გითხრათ რომ არსებობს ესეთი პირველ რიგში მიმართეთ პედიატრს და პედიატრი ალბათ დაგაკვალიანებთ იმის შესახებ თუ რა დამატებითი მხარდაჭერა დაჭირდება თქვენ შვილს. ასევე მინდა გავამახვილო ყურადღება შემეცნებაზე. ბავშვები, როგორც წაღენ აღნიშნეს, სამყაროს იმეცნებენ შეხებით, გრძნობ სხვადასხვა გრძნობათა ორგანოებით, ეს არის სმენა, შეხება, მხედველობა, გემოვნება და თუ შენიშნეთ, რომ სახელს არ ეპატრონება მაგალითად, განსხვავებული საჭმელის მიცემის დროს არ ასხვავებს თუნდაც ამ საჭმელს მაგალითად, თუ ცოტა მჟავე იყო, ტკბილი იყო, მისი მიმიკური რეაქციები არ იცვლება, შესაბამისად საჭიროა რომ მიმართოთ დამატებით ექიმს ბოდიშით ცოდი სიტყვა პედიატრს, რომელიც უკვე სწორ მიმართულებას მოგცემთ. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ჩვენს რეგიონში არსებობს ადრეული განვითარების ცენტრი, ის სადაც მე ვმუშაობ, ანუ ადრეული ჩარევის და 0-დან 7 წლის ასაკის ბავშვებს შეუძლიათ რომ მიიღონ დამატებითი მხარდაჭერა. ანუ ძირითადად ამ ცენტრის მიზანია რომ გარკვეული სტიმულაციით მოახდინონ ბავშვის განვითარების თითოეული სფერო სტიმულაცია და გამოიწვიონ თუნდაც ესე თუ ის ჯერ კიდევ გამოვლენილი ქცევა. თანამედროვე მშობლის ხვედრი არის დატვირთული გრაფიკი და ძალიან ხშირად უწევთ ხოლმე მათ, რომ ბავშვთან არ გაატარონ დიდი დრო. ეს რამდენად მოქმედებს ახალშობილზე და თუ აქვს რაიმე გავლენა მას ბავშვის განვითარებაზე? რა თქმა უნდა, ეს ბავშვთან გატარებული თითოეული წუთი ბავშვის მომავალ განვითარებაზე საკმაოდ ისეთ ეფექტურად აისახება, თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენს დღის რუტინას და რეჟიმს ვერანაირად ვერ გადაუხვევთ. შესაბამისად მთავარია რომ მშობელმა ის რამოდენიმე წუთი, რაც შულთან აქვს გასატარებელი, გაატაროს ხარისხიანად. აქ ასევე არ შემიძლია არ გამოყოს სანდო მიჯაჭულობა, როცა მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ურთიერთობა დღის განმავლობაში, რაღაც პერიოდის განმავლობაში წყდება, როდესაც მე თქვენ შემოდიხართ ჩემი მხედველობის არეში, ახლდება ჩვენი ურთიერთობა და ხდება ჩვენი კომუნიკაცია ისევ იმ დონეზე, სადაც გაწყდა. შესაბამისად, მნიშვნელოვანია, რომ ის 10 წუთი იქნება სამსახურის შემდეგ თუ სამსახურამდე 10 წუთი, მშობელმა მთლიანად დაუთმოს საკუთარ შვილს, მისცეს იმის უფლება, რომ თვითონ ბავშვმა არჩიოს თამაში, ბავშვი იყოს ინიციატორი კონკრეტული საქმიანობების, აგულისხმებ ოჯახურ საქმიანობებს, ნუ რა შეიძლება იყოს 0-დან 1 წლამდე ოჯახურ საქმიანობებში ჩართულობა, ეს არის შესაძლებელია რაღაცა ყურება გარკვეული ხმოვანი, ჩემი რეკომენდაცია იქნება, ეს იქნება ხმოვანი გადაცემების, თვალიერება წიგნების, სხვადასხვა მასალაზე შეხება. ასევე მნიშვნელოვანია, რომ რასაც დედა აკეთებს მაგალითად, ყველაფერი გაუხმოვანოს ბავშვს, რადგან მეტყველების განვითარება, როგორც მოგეხსენება, 0-დან 1 წლის ასაკში ძალიან აქტიურად მიმდინარეობს, ამ დროს ბავშვის სიტყვის მარაგი ივსება დედის მიერ ნათქვამი სიტყვებისა და უშუალოდ მაგალითად დედა აკეთებს
ეხებს სტადილს ბავშვი უზის გვერდით და დედა როგორ უნდა მოახდინოს ამის ვოკალიზება, ხო? მაგალითად ეტყვის რომ თამარ დღეს ჩვენ უნდა გავაკეთოთ კონკრეტული სტადილი, ამისთვის გვჭირდება ჩვენ მაგალითად სტაფილო, უჩვენებთ ბავშვს როგორ სტაფილო, ან ვეუბნებთ ვერბალურად სტაფილო, უჩვენებთ მის ხაზს და შესაბამისად ეს ხდება მისთვის ვერბალური ნაწილის გამდიდრებას. შესაბამისად ეს პროცესი ვერ იქნება, როგორ ვთქვა, დაკარგულად ვერ ჩაითვლება, იმიტომ რომ კონტაქტი მშობელსა და შვილს შორის არის აქტიური. შესაბამისად ვფიქრობ, რომ აი ეს პროცესიც მაქსიმალურად შეიძლება რომ შობელმა გამოიყენოს მიუხედავად იმისა, რომ აქვს დატვირთული რეჟიმი. რა შეიძლება გააკეთოს მშობელმა იმისათვის, რომ წლამდე ასაკში საფუძველი ჩაუყაროს პატარას განვითარებას? პირველ რიგში რა არის ბავშვის განვითარების საფუძველი? ალბათ ისმის კითხვა. ეს არის თამაში. თამაში როდის არის ეფექტური? როცა ემოციას დებს თამაშს, ხო? რა თქმა უნდა, ეს ემოცია უნდა იყოს ორმხრივი. ის ვინც ინიცირებს ამ ეტაპზე თამაშს და ვისთვისაც ინიცირებენ თამაშს. შესაბამისად მარტივი არ არის შეარჩიო სწორი თამაში და მიიღო ის შედეგი, რაც ძირითადად, ანუ ის იმ მიზანზე გახვიდე, რაც თამაშს აკისრია. მნიშვნელოვანია, რომ პირველი სოციალური თამაში შემოვიდეს, აი 4 თვიდან უკვე ბავშვები იწყებენ ჭიტას თამაშს და ბავშვი თვითონ პირველ ეტაპზე დედაა ინიციატორი ამ თამაშის წამოწყების, თუმცა მერე უკვე როგორ ხვდება მშობელი, რომ ამ თამაშმა გაამართლა და ბავშვი ჩართულია მთლიანად. თვითონ იწყებს ამ თამაშის თამაშს, თვითონ იფარებს, გეთამაშება, გეღუღუნება ამ თამაშის დროს და აი ეს თამაში არის საფუძველი სხვა დანარჩენი თამაშებისთვის. აუცილებელია, რომ სენსომოტორული განვითარებისთვის მშობელმა შეთავაზოს სხვადასხვა ტიპის ბურღულეული იმისთვის, რომ განავითაროს მისი შეგრძნების ორგანოები. და რა შეიძლება იყოს ეს? არ ვამბობ, რომ არ არის აუცილებელი რაღაც ناقიდი კონკრეტული სათამაშოების წიდვა, თუმცა უკეთესად უფრო წარმოსახვით თამაშობენ ბავშვები არა მიზნო, ანუ სათამაშოებით არა, თუნდაც ბურღულეული, როგორც აღნიშნე წეღან. როდესაც დედა ყრის ბურღულს პატარა ბოთლში, მას ბავშვი სხვადასხვა ფუნქციებს აკისრებს, სხვადასხვა გარემოდან გამომდინარე, მაგრამ როცა ჩვენ თავაზობთ ჩხაკუნა, შესაძლებელია თავი და რაღაც ეტაპზე დაინტერესდეს მისი სიახლით, ფერებით, ჭველებით, მაგრამ რაღაც პერიოდის მერე შეწყვიტოს ამ სათამაშოთ თამაში და მოიბეზროს. თუმცა ის სათამაშოები თუნდაც კოუზები, ჩანგლები, ჯამები არასდროს არ ბეზდება, რადგან წარმოსახვის უნარი არ აძლევს ამის საშუალებას და ცდილობს ეს ბავშვი რომ სხვადასხვა როლი შეძინოს ამ სათამაშოებს და შესაბამისად ითამაშოს. ძალიან დიდი მადლობა იამზე ამომწურავი პასუხებისთვის. თქვენ კი შეგახსენებთ, რომ დღეს საუბრობდით ბავშვის ადრეულ განვითარებაზე და ჩვენი სტუმარი იყო ადრეული განვითარების სპეციალისტი იამზე ნადირაძე. შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს.